მეგობრებო, 2025 წელს პირველად ვწერ ვიდეოს, ამიტომ გილოცავთ ახლით ახალ წელს, მრავალს დაესწარით. ხო, ეხლა ამ მანქანის გადაღებას ახალი პაციენტი მყავს აქ. ეს არის Ford Ka 1998 წლიანი, რომელიც შუაგზაზე გაჩერდა ჯორივით და აღარ მიდიოდა არსად. ამიტომ ამ მანქანის გადაღებას არ ვაპირებდი, მაგრამ ისეთ საინტერესო რაღაცას გაჩვენებთ, ეხლა თქვენც გაგიკვირდებათ. აი ეს არის ძრავის თავი რომ მოხსენით. რას ხედავთ აქ? ხედავ? აი ეს არის წყალი, სადაც ცილინდრის საფენი, პრაკლადკა არის გაგლეჯილი მესამე მეოთხე ცილინდრზე და გაისო წყალით სულ მთლიანად მანქანა. ესეთებიც ხდება ხოლმე.